Mogasal Mobit Tiajis, a model that Eletam Quani Alexandra Paich at the Malameura Shuiliste da Carteba, Amsasiam of Nosirlish Sahebzotachnistin, Socio Rixalidan Gartat Snobile, Tumsa Muhedawad Araertik Itruisa, Alexandra Partnioris Vinaobas, Amdrom de Aram Helda, Amjerat Giman Saporal Mamakatstan businessman, David Koduastan Ertad Gada Rebulipoto Bikamo Kornada Dazera, Mr. Dam Mrs. Kodua. Ცნობისათვის დავით კოდუაცოლს ნათია გედევანიშვილს ახლახან სკანდალურად გაშორდა. ამ წლის აპრილში გავრცელდა ინფორმაცია, რომ დავით კოდუა მცოლსა და ქალიშვილზე, კატო კოდუაზე ფიზიკურად იძალა და გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით ბიზნესმენმა მეუღლეს მუშტი სახის არეში რამდენჯერმე დაარტყა, თუმცა მოგვიანებით ნათია გედევანიშვილმა ყველაფერი უარყო და თქვა, რომ სახეზე ნაიარევი წაქცევის შედეგად ჰქონდა. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.